მარტს 2013 წლის სამინისტრი. დამიბარეს მილიციაში. უფროსმა წამიყვანა მელაბარაკა, რომ შენ არი ხალხის ადგილი არ არის ბანდუბოში, შენ არი ხალხი უნდა იყოს მიწაში ან ციხეში. იყო თავიდანვე მუქარა, უნდა დატოვო წყალდუბო. მეთქი წყალდუბო რაზე უნდა დატოვო, ისი გულისთვის მე. ამას მეუბნება მუგზა რიზიკო ქობული. პირობითი მაგმეთქი, რომ ძალა ზენა არ მაინტერესებსო დატოვებ, თუ არა ჩაგინდებ და გაგიშო, ან უნდა ითანამშრომლო ჩემთან უნდა, ან და უნდა დატოვო ქალაქი. თუ არა ჩაგინდებ და გაგიშებს დროზე. მეთქი მე რა უნდა ითანამშრომლო. არ მაინტერესებსო, მე გითხარიო და შენი საქმე შენი. რა კონკრეტული ვადა მოგცათ დრო რა? ხო, მოგიქრეთო, თუმცა ორი გვერდი. ორი გვერდის მე დამიჭირეს, წამიყვანეს, იყო იქანას შეურაცხყოფები, ხელისუფლებები, გამომიშვეს. როგორ დაგიჭირეთ, ანუ რა ვითარებაში დაგიჭირეთ? საფრთხიდან წამიყვანეს. ჭიშკრიდა. და რა ქენი მოიფიქრეო? თანამშრომლობა მეთქი არ ვითანამშრომლებია, იმიტომ რომ არავისაც და მეთქი თქვენა და არაფერი არ ვიცინები, მინდა ძმარი ცხოვრება და ოჯახში ვარ მეთქი. ხოდა დამთავრდა პირობითი და თავად ქეკმინდა მეთქი, არა უა. არ მაინტერესებს უნდა დაგო ხალათი. და თანამშრომლობას, ანუ გთხოვნან ვინმე კონკრეტულ ადამიანებს ინფორმაციის მიწოდებას, იგივე თქვენ მეგობრებზე თუ უბრალოდ ზოგადად გეუბნებოდნენ? ა მეგობრებზე, ჩემ მეგობრებზე, ვისთანაც ერთად ვიჯექი წყალობები ვინც იყოს როგზე ჩემთან ერთად. გამოსულები არის არულა ბაგურაძე მაგალითად, მამო ყაბლაძე, დათო გალდავაძე, მგზარი და თემური შომგირაძეები, იარაღი ამოვაგებიო მაგენიდანო, ანუ წამალი გეკეთეობა, რო ჩემ მოქცენტო ჩვენო, ხოდა მე ჩვენ დავიჭერთო მაგასო, ან ქურდებთან დააკავშირეო ვიღაცა ქურდები გეყოლება, ახლობებიო მაგაცები ამბები ხანია ზიხავ და მენტალიტეტზეო საქმე გამახსნებიო და მე როგორც კარგად ვიქნებიო ქალაქშიო, ისე იქნებიო შენზე და არავის შეგეხებავ და გამიწონებთ ყველაფერსო ქალაქში მეუბნებო. მეთქი მე არავის არ დავუყო თამა. ის ადამიანებსაც გთხოვდნენ ინფორმაციის. ის ადამიანებსაც გთხოვდნენ ინფორმაციის მიწოდებას. როგორც სამართალდამცავები ამბობენ, კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები არიან, ანუ ქურდული სამყაროს წარმომადგენლები არიან. აა, სამართლები არიან. მაგენი როგორ თქვიან არის. აჰა. და დამჭირეს მე მუში. პირველი საათი იყო, ახლა გამოვანის მაღაზიასთან მიდექი, ჩამიჭინეს მანქანაში, რევაცხობულია იყო, ახალდანიშნული მოადგილე არის, სვანაძე არის გვარად, ხოდა ბაჩანას უძახიან ერთს, ქოჭოხიძე არის, წამიყვანეს მილიციაში, სანამ მილიციაში, მიყვანებდნენ შეურაცხყოფები მირთმა, მოთმა, მანქანაში, გინება, თვითონქობულია და... და დაკავების საფუძველი იქ გითხრეს რაიმე? არაფერი, შენო! მე მითხრეს შენო, ჩვენი არ გაითვალისწინეო, არ ითანამშრომლებო, არ გავახსნებიო საქმეებიო, რასაც გავალებით, არაკეთებით იმასო და ამის გამო ოპერაციო ძადიოს დროზე. რა ის დროზე წავიდე მეთქი, გამანდები, თამემეთქი უმყუბარო. არ მაინტერესებსო. ჩავედა ეს მოადგილე, ამოიღეს ერთიდან პლანი რომ აკო, ჩამოედანენ პლანი და ჩამიდნენ ჯივეში, ფისტონის ჯივის ჯივეში, რა, ჯივის ჯივეში. და კი არის შენ მეთქი ეგ ჩემი არ არის და მე არ დავწერ მაგას. აბათ ამიყვანეს შემდეგ ზევი, დამადეს ნამუშკიკები ამიყვანეს ზევი, დაწერეს როგორც ამოუღეთ პლანი. და ეხლა ვა პლანი თქო თარდა ყოფილდებითო, ყაჩაღობიდან გამოგვარდილი იარაღი გვაქვს და დაგიდებთო იმას. და მოიტანე რაღაც ფისტალები. და ეგი არის შენი და ერთიე ანამიცადიოს დროზე ან პლანი თუ ანიმით. იარაღი მეთქი არც ერთი დაწავო სტროზე, მეტყვი რომ იგი არის თქვენი სეზონის ქვეშე, ეს ყველაფერია ჩემი არ არის მეთქი. არ არის, არ არის. ჩვენ დავწერთ რომ არისო და მოიყვანოს. ეს ყველაფერი ხდებოდა პოლიციის შენობაში. და პოლიციის მილიციის უფროსის კაბინეტში, შევაზღობულიას კაბინეტში. და შემდეგ აი არა პასერიფი გასა რაღაცა, აღარ მასოს მე არაფერი მითიშები, მაცნობი ფორმას, მილიციის ფორმას მიღებენ. მოადგილის ტელეფონით სურათებს ხოდა მეუბნები, აი ამას დავიდებ Facebook-ზე, ხოდა კურდებთან შეგვიქნით პრობლემებს. თუ არ ითანამშრომლებ ჩემმა, თანამშრომლობაში რა სიტყვა მეთქი გამაგები, რომ არუდა ბაგურაძესო დამაჭერინებთო, ყანასთან ხანები რო არიან ძმები მგზალი და თემური, აი ამა თუ იარაღებს ამომაღებინებო, ან ვინმესო მოაწყობ ისეო ჩვენ შეგვიქნითო, პირობებს რო ვიღაცას რაღაცა ჩხუბი მოუხდება, ის ეს და სამის გასაჭირო მოვიან თქვენთან, ქურდები გეყოლებაც მაგაცები შენ არ არსებობს, ვარ
სტროფზე ხა. ხო და დაალაპარაკეთ. იმდენს და მენტალიტეტზე გავახსნებინებს საქმეებს. მეთქი არ გავაკეთე, მაგასმენ. უნდა მე რო გამომიყვანეს, გარეთ ნარკოლოგიაში რომ მოიყვანეთ, აფთეხე პირილი რო ჩამოდეს. ჩაგდებული ვარ. ნარკოლოგიაში მე მიყვანე დავაფიქსირე იქ ასე. მეთქი ჩაგდებული მაგ ანალიზ მე მეთქი გაროჭე, ჩემი დამოუკიდებელი ჩიკასთან ტესტებს რო გამოდი მიჩარჩე და სუბმარეობაში მომიდა. იმათ მომითხენ აკარა მე დაგი ჩარჩე რო ჩავაყარე ანალიზები ამოვედის. უთა იქ ანა თამაშობები ეუნებოდნენ. იმათ რო არაფერი არა აქვს, კაროჭე არაფერი ჩაგდებული არა. მე მიყვანეს და გამიში. ვანის ინიციაში ყველა გასკოპონია ნიჭის მანქანაში მიყავარ და მეუნე მოიფიქრე 5 დღეში ანითან ამშრომლებ ანდა ფეისბუქზე დაგიყვნი მასურათი ანუ თვლიან რომ თქვენთვის ეს არის შეურაცხმყოფელი იმიტომ რომ მათ აქვთ ინფორმაცია რომ თვითონ მაგენი რო შეურაცხმყოფელია და თვითონ კომპიუტერი კაროჩე მომთხოვდნენ რა მაგენის ანუ თქვენ მიიჩნევით სამართალდამცავი უწყობებისთვის კრიმინალურ ავტორიტეტად? არ ვიცი მე მაგენი გასწორებული მაგენის ასე არ ვიცი. აჰა. მე მეგობრობა გაკავშირებთ კრიმინალურ ავტორიტეტებთან თუ აი რატო გთხოვენ ესე პირდაპირ თქვენით რატო მომდათ ვიღაცებზე გასულა? მე რაღაც ციფრში ნაჟღები ვარ და ჩემთან აიყოფები არიან ძალუბლები ზემიაგებიც მაგაცები ზოგითან აკლასები და მაგავშირებს მაგაცობათან რომ ანუ იციან რომ თქვენი ახლობლები არიან ეს ადამიანები და მაგიტოთ ცდილობენ რომ თქვენით გავიდნენ. ის ჩამოასახეთ ეგეთი არიან ყველა ჩინის მაგაცები. ხოდა მოვალები რომ იმას გაუჩალიჩოთ რაღაცა. ახალგაზრდაში ჯივარო კარიერა მაქვს, ამიწყობო და შეფისას კარი იქნება გამიწვარი. წამოგოს და აკეთე ის რაც გინდა. ანუ ამას გთხოვთ პოლიციის უფროსს და სხვა პოლიციელებს თუ არის რა საქმე შეარტულები. პოლიციელი ესება მოადგილე ახალგამოსულია სახელი არ მახსოვს, სვანაძე არის გვარი. და ეხლა ანუ დაახლოებით ეს 5 დღე გაქვთ რომ 5 დღე მაქვს რო ანუ გამახსენებიეთ რომ მეტალიტეტზე საქმეებსო ანიარასო ჩაუდეკოთ არასიჩი და ერთი მამამის და მაგენი არის ოჯახები გადაგიდებული ბიზნესმენი გაციან ან მაგასთან დაგავალეთ რაღაცას და გააკეთეთ იმასო რას მოვალეთ და გაგვთქვიათ მითხარით მეკინა მე რეგეთ გეთქვით